ყურში ხმა. აი ეს არის, ხო ეხლა რო ჩამოვიდე, ბიჭებო. მოხარული ვარ, რომ საქართველოში ჩამოსვლის საშუალება მომეცა, რათა პირველ წყაროდან მივიღო ინფორმაცია თავდაცვის რეფორმებზე, რომელსაც საქართველოს შეიარაღებული ძალები ატარებს. ეს არის ნატოს სამხედრო კომიტეტის პირველი ვიზიტი საქართველოში და ის ფაქტი, რომ ჩვენ დღეს აქ ვიმყოფებით, გახლავთ ნათლად გამოკვეთილი ნატოს მხარდამჭერის მაჩვენებელი იმ რეფორმებისა, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს. მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმ წვლილისთვის, რომელიც საქართველოს ავღანეთში მიმდინარე სამშვიდობო მისიაში შეაქვს. დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი ვიზიტი ჩვენს სამხედრო თანამშრომლობის სფეროში კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. ჩემთვის დიდი პატივია მომასპინძლო გენერალ ბარტელს და ასეთ მნიშვნელოვან დელეგაციას საქართველოში. ჩვენ შევქმნით ყველა პირობას წარმატებული მუშაობისთვის და წარმატებული ვიზიტისთვის.